ფენილკეტონურიის ცელიაკიის საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფის პროგრამა გულისხმობს ბავშვის საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფას, ბავშვის ოჯახურ გარემოში აღზრდის ხელშეწყობას. ფენილკეტონურიის ცელიაკიის საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფის პროგრამით სარგებლობა შეუძლია დაბადებიდან 18 წლამდე ასაკის ბავშვს, რომელსაც სამედიცინო ფორმა აზრით დადასტურებული აქვს ფენილკეტონურიის ცელიაკიის დიაგნოზი. სამედიცინო ფორმა აზრის გაცემა შეუძლია ექიმ სპეციალისტს, რომელიც ახორციელებს ბავშვის განვითარებაზე მეთვალყურეობას. პროგრამაში ჩასართავად საჭიროა განცხადება დაწეროთ თქვენს მუნიციპალიტეტში მდებარე მეურვეობა მზრუნველობის სააგენტოში და წარადგინოთ შემდეგი დოკუმენტები: ბავშვის დაბადების მოწყობის ასლი, სამედიცინო ფორმა-აზრი, ბავშვის მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის პირადობის მოწმობის ასლი. პროგრამა მოიცავს კვების ვაუჩერს, რომელიც შეგიძლიათ გადაცვალოთ საკვებ პროდუქტებში. სააგენტო ვაუჩერის გაცემის დროს გაგაცნობთ იმ აფთიაქების და სპეციალიზირებული მაღაზიების სიას, სადაც შეძლებთ საკვები პროდუქტების მიღებას. თქვენს რეგიონში პროგრამის შესახებ ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ ბავშვთა დახმარების ცხელ ხაზზე 111, ეწვიეთ ვებგვერდს shiaghe.ge, მიმართეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. გისურვებთ წარმატებას!